როგორც ვიცით, ინგლისურ ენაში წინდებულების სწორად გამოყენებისთვის მხოლოდ ზოგადი წესების ცოდნა საკმარისი არაა. უნდა ვიცოდეთ, რომელ სიტყვას რომელი წინდებული მოსდევს. ეს საკითხი მნიშვნელოვანია ყველასთვის, განსაკუთრებით კი აბიტურიენტებისთვის, რადგან 2010 წლიდან ინგლისურის ტესტ დაემატა სავარჯიშო, სადაც ტექსტში უნდა ჩავსვათ გრამატიკული მნიშვნელობის მქონე სიტყვა. სწორედ ამიტომ 2010 წლიდან დღემდე, რაც ტესტები არსებობდა, შევისწავლე და დავაკვირდი და აღმოვაჩინე, რომ ხშირად ერთი და იმავე სიტყვები მეორდება ხოლმე. მაგალითად, interested in, look forward to და ასე შემდეგ. დღეს განვიხილავ რამდენიმე ისეთ სიტყვას თავის წინდებულთან ერთად, რომლებიც ხშირად გვხვდება ეროვნული გამოცდის ტესტებში. პირველი არის known as, ცნობილია როგორც, ანუ სიტყვა სიტყვით რომ თარგმნოთ, ნიშნავს ცნობილია როგორც. Magalithad, it became known as the White House. He is known as a primitive painter. He is known as a primitive painter. Asave famous for, რაც ნიშნავს რაღაცით ცნობილი რომ ხარ. Magalithad, he became famous for his novels. თავისი რომანებით გახდა ცნობილი. Dumbledore is particularly famous for his defeat of the Dark Wizard Grindelwald in 1940. Dumbledore is particularly famous for his defeat of the Dark Wizard Grindelwald in 1940. She's famous for her wit. She's famous for her wit. Asave part of something. Ragatsis natsili. Magalitad, the part of the building was destroyed in the fire. Shenobis natsili khanzarshi ganadgurda. Magram es imas arnishnavs rom parts qovultvis of mostevs. Rodetsats gvinda vtkvat rom ragatsashi viqebt monatsileobas, unda gamoviqenot tsindebuli in take part in something. Magalitad, all the children took part in the Thanksgiving play. ყველა ბავშვმა მიიღო მონაწილეობა მადლიერების დღის სპექტაკლში. რა თქმა უნდა, ტესტების ანალიზისას ზამთ განხილული წინდებულებისა და სიტყვების გარდა სხვა სიტყვები და წინდებულებიც შემოხვდა. სწორედ ამიტომ გადადით ლინკზე და ისწავლეთ ყველა ის სიტყვა თავის წინდებულთან ერთად, რომლებიც ეროვნულ გამოცდაზე აუცილებლად გამოგადგებათ. ასევე გააკეთეთ სხვადასხვა სავარჯიშოები, რომლებიც ამ წინდებულების დამახსოვრებაში დაგეხმარებათ.